Ogesaldobit, tkuen uqurebt mtavash 12-ze, me Misha Sesiashvili var. Dadzabuli archevnebis shemdeg, Amerikashi kartuli otsnebistvis moitsales da kveqnis demokratiuli upusla gaakritikes. Kavkasiis regionshi Amerikis Shertebuli Shtatebis sagareo politika senatis sagareo komitetis sxdomaze ganikhiles, sadats momksenebleba pirdapir tkves rom reformebis protsesi chavardnilia, rom demokratia gauaresebulia, rom adgili aks media terors, opozitsiis devnas da sakheze arademokratiuli rejimis nishnebi. Ცალკეული სენატორები პირდაპირ სვამენ შეკითხვას ღირს თუ არა საქართველოსთვის დახმარების გაგრძელება, მაშინ როცა შტატების ფინანსურ თუ ადამიანურ ძალისხმევას შედეგი არ მოაქვს. Თუმცა საგარეო კომიტეტის თავმჯდომარემ ხაზ გასმით თქვა, რომ ამერიკის დახმარება განსაკუთრებით საჭირო ხდება სწორედ დემოკრატიისთვის რთულ პერიოდში და საქართველო კი არ უნდა მიატოვონ არამედ პირიქით. Nino Samkurashvili მუშაობს თემაზე და მეც სწორედ ის გვიამბობს. Nino, რა თქვეს სენატში საქართველოზე? Da, დავიწყოთ იმით, რომ სენატში იყო მოსმენა კავკასიასთან დაკავშირებით ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ კარემ დონფრიდმა წარადგინა ეს ანგარიში სენატში საქართველოსთან მიმართებაში პირდაპირ თქვეს და დასვეს ასეთი კითხვები, რომ როდესაც საქართველოს ხელისუფლება არასრულებს თავის ვალდებულებებს, როდესაც ამდენ დახმარებას ამერიკის შეერთებული შტატები უწევს საქართველოს, ასეთ ვითარებაში ხომ არ მოვიდა დრო, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ასე იქცევა, რომ საქართველოსთან მიმართებაში დახმარება იყოს იმის შესაბამისი, თუ რამდენად შეასრულებს საქართველოს ხელისუფლება კონკრეტულ ვალდებულებებს, რადგანაც საქართველოს ხელისუფლებამ, ქართული ოცნების ხელისუფლებაზე საუბრობენ ისინი, აიღო ვალდებულება, რომ ქვეყანას მიენიჭებოდა კანდიდატის სტატუსი, მაგრამ ეხლა ამ ვალდებულებას ზურგი აქცია ხელისუფლებამ და ასეთ ვითარებაში ძალიან კარგად უნდა იცოდეს ხელისუფლებამ, რომ პასუხისმგებელი სწორედ არიან ისინი. ამ ყველაფერს ეს ყველაფერი თქვა სენატორმა ჯინ შაჰინმა, ასევე ძალიან გამოკვეთილი იყო სენატორი ბენ კარდინის, მან თქვა საქართველოსთან მიმართებით, რომ ეს უკუსლო მნიშვნელოვნად შეიმჩნევა, რომ მედია მფლობელებთან მიმართებით იქნება, ეს ოპოზიციონერებთან მიმართებით პირდაპირ დევნა ხორციელდება და კარენ დონფრიდი, რომელიც მოხსენებელია საქართველოსთან მიმართებაში, ისიც ამბობს, რომ მნიშვნელოვანი უკუსლოს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო დეპარტამენტის ძალიან კარგად ხედავს და სტრატეგიული პარტნიორების მათ არ გამოპარვიათ ისიც, რომ თუ როგორი შეტევა არის დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩზე კელი დეგნანზე საქართველოში და მათ ხაზი გაუსვეს იმას, რომ ეს ყველაფერი საქართველოსთვის, ქვეყნის მომავლისთვის ნამდვილად არ იქნება კარგი. I appreciate that Georgia is trying to play a positive role and ძალიან სასიამოვნოა, რომ საქართველო ცდილობს პოზიტიური როლი ითამაშოს მთიანი ყარაბაღის კონფლიქტში, მაგრამ თავად საქართველოში სამწუხაროდ ძალიან სერიოზულ უკუსლას ვხედავთ. ჩვენ ამ ქვეყანას მნიშვნელოვან დახმარებას ვუწევთ, რათა იქ რეფორმები განხორციელდეს და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ეს დახმარება უნდა მივაბათ იმას, თუ როგორ იქცევა საქართველოს ხელისუფლება. მართალია, სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა მითხრეს, რომ ეს არ არის კარგი იდეა, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ ჩვენ უნდა გადავხედოთ ჩვენ სტრატეგიას საქართველოსთან მიმართებაში. ფაქტია, რომ საქართველოს ამჟამინდელმა მთავრობამ ქართველი ხალხის წინაშე აიღო ვალდებულება, რომ კანდიდატის სტატუსის მისაღებად ყველაფერს გააკეთებდა, მაგრამ ახლა მათ ზურგი აქციეს ამ ვალდებულებას. ამიტომ ჩვენ ახლა უნდა ვიფიქროთ გზებზე, თუ როგორ დავაკისროთ მათ პასუხისმგებლობა ამისთვის, რათა მათ გაიგონ, რომ ამას შედეგები მოყვება. მე გეთანხმებით, რომ ქართველი ხალხის ბრალი ეს არ არის, რომ ეს მათი მთავრობის ბრალია, მაგრამ რაღაც მომენტში ხალხმა მეტი პასუხი უნდა მოთხოვოს თავის მთავრობას. მე მაქვს შეკითხვა საქართველოზე. საქართველო ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, ამას ვაღიარებ, მაგრამ ბოლო წლებში ჩვენ ვიხილეთ დემოკრატიული უკუსლა. იმ დონემდე, რომ ევროკავშირმა გამოარჩია უკრაინა და მოლდოვა საქართველოსგან, რაც იმის მანიშნებელია, რომ ბრიუსელში ცხედავენ უკუსლას. ჩვენ ვიხილეთ ჩვენი ელჩის კრიტიკა, ასევე არშესრულებული მართლმსაჯულების რეფორმა. თქვენი აზრით, როგორია ჩვენი სტრატეგია საქართველოსთან მიმართებაში, რათა ამ ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტები განვითარდეს და როგორ უნდა მივახციოთ პროგრესი? Როგორც იცით, ამერიკის შეერთებული შტატები ახლო პარტნიორობას ინარჩუნებს საქართველოსთან, რაც ამ ქვეყანამ 1991 წელს დამოუკიდებლობა აღიდგინა. მას შემდეგ ჩვენ ვნახეთ მნიშვნელოვანი პროგრესი ამ ქვეყანაში, ევროატლანტიკური კავშირების გამყარების მიმართულებით. ბოლო დროს მომხდარი ძალიან შემაშფოთებელია ჩვენთვის. ჩვენ იქ ვხედავთ დემოკრატიის უკუსლას. მე საქართველოში ვიყავი იმ დღეს, როდესაც ევროკომისიამ თავისი გადაწყვეტილება გამოაცხადა საქართველოს
europulii perspectiva mianicia Moldova sta Ucraina ski eurocaușirist Europis candidati statusi. Me indro samokalako sazogaduebas khvdebodi da beur matkans atsremlianebuli tvalebi khonda, imitom rom sakartvelo adre lideri iqo eurocaușirisken mimeval gzaze. Akhla ki aseti ukusloa. Qolaze mnishnelovani is aris rom kartvelebis 85% mkhars uchers euroatlantikur mistrapebebs da es zetsula saxten sakartvelos mtavrobaze, rom mat shiasulon is rekomendatsiebi romlebits eurocaușirma gasa. Chuan veobnebit sakartvelos mtavrobas rom zadvart qolaperši davekhmarot, rata es reformebi განხორციელდეს, მაგრამ ჩვენ შეშფოთებულები ვართ, რომ დღეს პროგრესი ამ მიმართულებით საერთოდ არ არის. Რაც შეეხება საქართველოს შეფასებებს, დღეს ოპონენტები ხელისუფლების ამბობენ, რომ ეს არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ სტრატეგიული პარტნიორები ქვეყანას მხარს უჭერენ, ქვეყნის ევროპულ გზას მხარს უჭერენ და საქართველოს ყოველთვის დაუდგებიან გვერდით, როდესაც ეს ქვეყანას დაჭირდება, მაგრამ ამბობს იმასაც ოპოზიცია, რომ ეს არის ქართული ოცნების მხრიდან სახელმწიფო ინტერესების ღალატი, როდესაც ქართული ოცნება თავის ვალდებულებებს არ ასრულებს და ევროინტეგრაციის კუთხით არც ერთ ნაბიჯს არ დგამს, არ დგამს ნაბიჯებს, რაც ეხება 12 პუნქტის შესრულებას, რომ ქვეყანამ საბოლოო ჯამში მიიღოს ევროკავშირისგან წევრობის სტატუსი. Რაც შეეხება ქართულ ოცნებას, დღეს მართველი პარტია ძალიან მოკლე კომენტარით შემოიფარგლა, მათ თქვეს, რომ როდესაც საუბარი არის მედია თავისუფლების შეზღუდვასთან დაკავშირებით თუ მედია მფლობელებთან დაკავშირებით, ამ საკითხებზე ძალიან ფრთხილები უნდა იყვნენ სტრატეგიული პარტნიორები. Politicosul comartep sunt serioși la dimineața acestui vineridan. Acest magazin a devenit celebrat. Trienat da sau letis politica și solul săcartoasă comartep a jertat săcartoasă zicne ba damgobele. Am tot comartep știuând când s-a potrebuit mobilizeba imisatuștrom prorusului cartuliot zicne ba cămu așarat chiar suplebas da uzurul acot săcartoasă europoli perspectiva. Ei sarist urmează să pule ba săcartoasă eronului interese bistinate. Rutsa caus chiar supleba. Romanesc avela pe săcartips. Rom gaip Puțos urtiertoba Americastan, gai puțos urtiertoba Europa partneriorectan, uarit cu as candidati statuse de euro integ. Rachel, heba imas tu rașe pasebe bikneba, uprometi cartul iotnebis mhridan, am zalian umsove șepasebe bzeromelis senat idanis moda, ukočuen șemtkom, kamošobabšišem octauze, pakti aris erti, roma, amerikelma senatorevma, senatis sagareu komitece, tasus beurikit, ho sakartolos tan mimartebaši, tamačoriz imazerom, asuhuzgeblobas, ored sakartolos helisuplebas ekisreba, imaze, kwekanami repstuara, eurokaušerizgan, eurobis status, amestanertat. Cum ar unda muhtes gadai xedos sakartvelos dakhmareba, radganats sakartvelos khelisupleba arts ertvaldebulebas aravis tsinashe, romelits aks aghebuli da pirvel rikshi kartveli khalkhis tsinashe arasrulebs. Nakhot davelodot kartuli otsnebis shepasebebs am sakitkhtan mimartebashi, rodogori damokidebuleba ikneba chven ratkmauda shemkom gamoshobashi shemoktavsebt. Mulțumim, Ninu. Ninu Sampurashvili s-a oprit de a se înnăci gamertului nișelovanii mosmenii ce s-a hrănit. Sakartvelos ce e hrănit. Mihail Saakashvili s-a varat de tuberculozis paruli pormaux. Informația este mesame prezidentis de da avțelebs. Giuli Alasani este cum itamet, abzem kumelobis danișna verherhteba, da antituberculozuma terapiem și s-a zlua ca sustebuli organismic idevu prodazienus. Tumza e sarari, se ta derti diagnozi romelit Saakashvili s-a zuhebs. Hual, centrul mai empatiam ramdenime, uriani dau cu rebisa da culeve bis შემდეგ საბოლო დასკვნა უნდა გამოაქვეყნოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. Სწორედ ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო ადვოკატები მიხელ სააკაშვილის სამკურნალოდ უცხოეთში გადაყვანას მოითხოვენ. ზურა პეტროსიანი გვერდება ამ თემით ახლა ეთერში. ზურა, დავიწყოთ გაჟღერებული დიაგნოზით, რას ნიშნავს ფარული ტუბერკულოზი და რამდენად ამძიმებს ის პაციენტს სააკაშვილის მდგომარეობას. ფარული ტუბერკულოზი, იგივე ლატენტური ტუბერკულოზი, ეს ამ საკმაოდ რთული ინფექციური დაავადების ერთ-ერთი ფორმაა, როდესაც ორგანიზმში ხდება ამ ინფექციის დადგენა, თუმცა პაციენტს კლინიკურად სიმპტომატიკა არ აღენიშნება და ამ შემთხვევაში ექიმები კერას ნახულობენ მხოლოდ და მხოლოდ იმ ლაბორატორიული ტესტებით, რაც მათ შორის მიხელ სააკაშვილს ჩაუტარდა, თუმცა ვერ ხერხდება მაგალითად სიმპტომების გამოვლენა და ასევე რადიოლოგიური კვლევის მეთოდებზეც არ არის შესაბამისად ამ ინფექციის კერას. თუმცა სიტუაცია არის საკმაოდ რთული, ვინაიდან ასეთი ტიპის ლატენტური ტუბერკულოზი შეიძლება წლების განმავლობაში ქონდეს პაციენტს და ამავდროულად გარკვეული ცვლილებების დროს, რომელიც მიმდინარეობს
მდებარეობს ორგანოში, მოხდეს მისი გააქტიურება, საკმაოდ ვერაგი და რთული ფორმით რისი ზეშინიათ ახლა მიხელ სააკაშვილის მკურნალი ექიმებს, ვინაიდან ძალიან დასუსტებულ ორგანიზმში, რომელიც რა მდგომარეობაში იმყოფება ახლა ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, შესაძლოა გაახდეს იმის მიზეზი, რომ ეს ინფექციური დაავადება გამწვავდეს და საკმაოდ რთული ფორმითაც მიმდინარეობდეს, ვინაიდან ხანგრძლივმა შიმშილობამ და წამებამ, რაზეც არაერთხელ იყო საუბარი, ბუნებრივია გამოიწვია იმუნური სისტემის დაქვეითება და ამ დროს ნებისმიერი ინფექციური პათოლოგია, მათ შორის ტუბერკულოზიც, შესაძლოა რომ კიდევ უფრო მეტად გამწვავდეს. რაც შეეხება მკურნალობას, ამის შესახებ ჯერჯერობით ინფორმაცია არ გვაქვს. ერთადერთი რა ინფორმაციაც მივიღეთ გუშინ კლინიკა ვივა მედიდან, ეს იყო ქალბატონი გიულია ალასანიას კომენტარი მიხელ სააკაშვილის დედის, რომელმაც აღნიშნა, რომ ამ დროისთვის ექიმებს არ აქვთ დასახული მკურნალობის გეგმა, ვინაიდან ის ანტიტუბერკულოზური თერაპია, რომელიც უნდა დაინიშნოს ამ შემთხვევაში, შესაძლოა რომ მძიმე შედეგებით დასრულდეს მიხელ სააკაშვილისთვის, რადგანაც მისი ამჟამინდელი მდგომარეობა არ იძლევა ასეთი ტიპის თერაპიის ჩატარებას. ჯერჯერობით დღის განმავლობაში არ გაკეთებულა დამატებითი კომენტარები კლინიკა ვივა მედიდან, თუმცა ცნობილია, რომ დღესაც უნდა იმჟელონ ექიმებმა სააკაშვილის დამძიმებულ მდგომარეობაზე და კონსილიუმმა უნდა გადაწყვიტოს, მოხდება თუ არა საბოლოოდ რაიმე ტიპის თერაპიის დანიშვნა ამ ტიპის პათოლოგიაზე. გარდა ამისა, დღეს მიხელ სააკაშვილი უნდა მოინახულოს მისმა უფლებადამცველმა შალვა ხაჭაპურიძემაც, თუმცა მანამდე ის აპირებს, რომ მივიდეს თბილისის საქალაქო სასამართლოში, სადაც დააყენებს შუამდგომლობას და მოითხოვს უპირველესად იმას, რომ მოხდეს მიხელ სააკაშვილის კადრების გასაჯაროვება. ეს მოიცავს იმ პერიოდს, როდესაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი შეიყვანეს კლინიკა ვივა მედში და ამის შემდეგ დღემდე აი ეს კადრები, როგორც ადვოკატი ამბობს, უნდა დაერთოს საქმის მასალებს და დღესვე შალვა ხაჭაპურძეს გადმოისცემა სწორედ იმ კვლევის შედეგები, რომლებიც ჩატარდა მათ შორის ცენტრალურ რესპუბლიკურ საავადმყოფოში და ასევე ეს კვლევის შედეგები გადაეცემა უკვე მარიამ ჯიშკარიანის ალტერნატიულ კომისიას, იმისთვის რომ მოხდეს მისი ასახვა საბოლოო იმ დოკუმენტაციაში, რომელიც უკვე ხვალ გასაჯაროვდება. მე ამ დოკუმენტაციას ავიღებ დღეს ვივა მედიდან, მიდივარ, უნდა ვნახო ბატონი სააკაშვილი, ვნახო მე პერსონალი, გამოვითხო ისტორია მთლიანად, ბოლო რამდენიმე დღეს არ გაგვაჩნია განსაკუთრებით ამ კვლევების. ამის შემდეგ გავიარე კონსულტაციები სხვა ექიმებთანაც, გვაქვს ჩვენ გარკვეული კითხვები, რამდენად სწორად ჩატარდა, როგორ ეცითვით წმინდა წყლის სამართლებრივი სამედიცინო სამართლის საკითხები უნდა გავიაროთ. ფაქტი ერთია, ანუ ამით გაჩნდა კიდევ ახალი დამატებითი მტკიცებულება იმისა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სასჯელასრულების დაწესებულების სისტემაში კი არ უმჯობესდება, არამედ უარესდება. მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის პოლიტიკური ინსტრუმენტი ქართული ოცნების ხელისუფლების ხელში, ამბობენ ოპოზიციაში და მოითხოვენ მართველი გუნდისაგან, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს მიხელ სააკაშვილის გადაყვანა შესაბამის სამედიცინო დაწესებულებაში. აქვე პოლიტიკოსები ახსენებენ ხელისუფლებას, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობა მოხვდა იმ რეკომენდაციათა სიაში, რომელიც ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა გადმოუგზავნეს ქვეყანას, და თუ არ მოხდება ამ რეკომენდაციების შესრულება, ეს ცუდად აისახება ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე. და გარდა ამისა, დღეს ასევე პოლიტიკოსები მოითხოვდნენ იმას, რომ საბოლოოდ დასრულდეს ამ საკითხით სპეკულაცია და მოხდეს შესრულება იმისა, რასაც მოითხოვენ ექიმები, ანუ მოხდეს მიხელ სააკაშვილისთვის სასჯელის გადაბადება და მისი დროულად გადაყვანა უცხოეთში სამკურნალოდ. მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა უფრო და უფრო მძიმდება და ჩვენ ხედავთ ხელისუფლების დანაშაულებრივ მიდგომას მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას დამიმართებაში. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი დასავლელი პარტნიორები მნიშვნელოვან განცხადებებს გააკეთებს და ეს განცხადებები უკვე სანქციებშიც აისახება. მიხელ სააკაშვილის ფაქტორი იქნება ის ფაქტორი, რომელიც დაასამარებს ქართული ოცნების ხელისუფლებას. მიხელ სააკაშვილის ციხეში ყოფდნენ და ასეთი ფორმით დამოკიდებულება, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ამდენი შეკითხვა კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ის არის პოლიტიკური ინსტრუმენტი ქართული ოცნების ბიძინა ივანიშვილის ხელში და ის ამით ზემოქმედებს ოპოზიციაზე სამარცხვენოა, როდესაც ქვეყნის ხელისუფლება ასე ექცევა პატიმრობაში მყოფ ყოფილ პრეზიდენტს, და ამასთან დაკავშირებით საერთაშორისო დოკუმენტებში ხდება მოწოდება, რეკომენდაცია, რომ ის ჰუმანიტარული მიზნებისთვის გადაყვანილი იქნა სამკურნალოდ. ეს არის ვითარება, როდესაც ადამიანი არის ხელისუფლების
ტყვეობაში მის ხელშია და ნებისმიერი გართულება მისი ჯანმრთელობის არის ხელისუფლების პასუხისგებლობა. სამწუხაროდ ჩვენ ვართ რეალობაში, როდესაც მხოლოდ ექიმების კომენტარით ვიგებთ რა ჭირს მიხეილ სააკაშვილს და არც ერთხელ იუსტიციის მინისტრს ამასთან დაკავშირებით საზოგადოებისთვის ანგარიში არ წარუდგენია. ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ხელისუფლება უგულებელ ყოფს. Ai tundeți imitru comentarii sara ketebs. Bate se acășul și am tot văzut comentarii pe asta, dacă și revit pe speculație, mă visim, e doar eu am haris în credan, sal sahat, arți tu e celțat de meti, am îngonit cu casulida, ori eu am haris cu atât scoarea mea sambo, se irtira, am it, am speculație și până privi a verșeval, mă gram, irtira, sal sahat ce mi-ți lia ghidhrat, aris isrum, mis ce am tot văzut, srulat, asi procent, e pas pus că bloba, e chestreba, cartul este nepis, helisuplebas. Pentru restul pasioanei, rălăm crivi să medicină dascuna romită cei de mai șase amamisma structure ma dar parlamentis practice mai ușe. Ucă 24 საათზე დაგლებირჩება, მანამ სანამ მარიამ ჯიშკარიანის გუნდი გამოაქვეყნებს დასმის ქართულ ვერსიას, ეს ტექსტი შემდგომში უნდა გადაეგზავნოს უცხოელ სპეციალისტებს, რომლებიც იყვნენ ჩართული მიხეილ სააკაშვილის გამოკვლევაში და საბოლოო დოკუმენტის ვერსია ალბათ უკვე თვის ბოლოსთვის გამოქვეყნება და გადაეცემა მიხეილ სააკაშვილის უფლებადამცველებს იმისთვის, რომ მათ წარადგინონ ეს დოკუმენტი სასამართლოს წინაშე. ზურა პეტროსიანი საუბრობდა მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. Gheorghe Chaladze-m Naționalul Mozdraobis tavșdomaris archionebshi tavisi kandidatura moxsna. Tumtsa Chaladze ambobs rom akhla partiis tavari amotsana unda iqos Saakashvilis sakitkhi da qvela zalisqmeba storet am biznis garshemo unda iqos gaertianebuli. Naționalul Mozdraobashi tavșdomaris postistvis am droistvis arsebuli monatsemebit ibzoleben. Nika Melia, Levan Khabeishvili da Gheorghe Mumladze. Și ce candidatură, mi agar da vocele parțiale, ce candidatură, Marja Marcoia, au niște au. Aranaeri și ABBIS, o formaluri de forme, va structurul IRT-ului, Bian Suara, mi-ar arăta ce este un ecos, parte procesul, și ce încerc de va procesi, prezidența Akashului, stuiți de aras, cu stuiți. Amitom, mevelo de bi, vireb, zalian mauțonep, vireb, am natpams, esaris instrumentii romeli, ce încerc de va, este un ecos, ara partiul, aramet, Parto s-a zbătut în halda ce risa ritri. Ce în cuvânt este momovali, dar mochi de buliaris, matșoris, folaze metat, prezidența Akashvili, Jam Telubaz. Turkeci ertert clinica și gardați lui Baușui Schedars, Ojah Saradanen. Ojah este calmer de bicam medicină centri, ormuz da hutia test dolaran de davali a nebis da parua sithos, in abdekșem trăvașe, kit Schedris Gadmucemaze, Uarsat Schedars. Tutmetit li zgoreli Gogona, Mariam Gogiașului, Turkeci leic emis diagnozit în curnal dubda. Tumțam mi sigad ar ce ne-a chimbe ma vermo aherhes. Gheorghe, ახალ კაციგვიერტე ბანთემი და ხაიტეში გიორგი. დიახ, ოჯახი უკვე მეოთხე დღეა უშედეგოდ ცდილობს სტამბულიდან გორში 15 წლის მარიამ გოგინაშვილის ცხედრის გადმოსვენებას. მოზარდი 4 დღის წინ დაიღუპა თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში, თუმცა ცხედრის გადმოსვენებაზე ოჯახს კლინიკა დავალიანების დაფარვის მიზნით ეუბნება უარს. ოჯახს 44000 დოლარი აქვს გადასახდელი, ამ თანხის დაფარვა კი ამ აბზე არ შეუძლიათ. ისინი მიმართავენ დახმარების თხოვნით ხელისუფლების წარმომადგენლებს, კერძოდ პრეზიდენტს და პრემიერ მინისტრს, ვინაიდან როგორც ამბობენ იმ შემთხვევაში თუ არ დაფარავენ კოლოსალურ თანხას ცხედარს სტამბულიდან გორში ვერ გადმოასვენებენ. Oșebat, rețe, salut, opoși, mi vedit, hudeba informația, tu ar gada vihdit tanhas, rați, ormesta, toxmeti, atasi, dolari, ar gama gata, ne, na, nu, mi soledus. Gusin, salut, opoși, mi vedit, da, igol, patot, ni, da, nu, ri, gosuli, igol, ce te-a nertat, tagi, mai da, dugati, patot, zazas, arti, gai, sau bra, salut, opoși, spina sebi, visace, heba, arti, mi, igol, pizzeluri, erili, sac, osulodan, scasi, șem, რაც ხდება იტალიაში თუ სიტყვა, მაგრამ იმდინარეობს მიცვალებული თვაჭრობა. ის ბავშვი იმყოფება მორგში და ანუ ინფორმაცია როგორც გვაქვს, თურმე ესეც ყოფილა ფასიანი და შესაძლებელია მორგის თანხაც დაირიცხოს და რაღაცა კიდე დავალინება, კიდე დაგვემატოს. თავრობას ხურ ერთადერთი ბავშვი გადმოიყვეს თურქეთის კლინიკაში არ მოტანენ დავალიანების გამო. იქნებ როგორმე დამეხმარეთ ხალხო. ძალიან ვთქვი თუ მორჩილეთ. Ერთადერთი შვილი გადმოვაყვანე, ჯეი მარია. ხო, დაგვეხმაროთ.
Ceri Maria mișcă dușe nebași cu data ei cu papa ușe. Iar clinicii de neagotane, cavaliere, cam o ormă sau treia ca să arică de sahatel. Domnul să fie țașoală de arare. Italia nu ce se apără, Italia nu te hotrea. Ai aruci, ai uzum, dar tot cu rebule privat. Ori tu se manțeze. Nu e prian, alba, că nu se însură. Ola ne-i dize resursa de abă, Tiah 15 წლის Mariam Gogiashvili მძიმე სენს ორი თვის განმავლობაში ებრძოდა მას ლეიკემია დაუდგინდა თავდაპირველად საქართველოში ის დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში იაშვილის სახელობის კლინიკაში მკურნალობდა მას შემდეგ კი რაც მდგომარეობა დამძიმდა უკვე გადაიყვანეს სტამბოლში ერთ-ერთ კლინიკაში სადაც 4 დღის წინ გარდაიცვალა თუმცა კიდევ ერთხელ გეტყვით რომ მის სამშობლოში გადმოსვენებას ოჯახი დავალიანების გამო ვერ ახერხებს და ეს თანხა შეადგენს $84,000 გოგიაშვილები დახმარების თხოვნით მიმართავენ საქართველოს ხელისუფლებას და ამბობენ რომ ჯერჯერობით მათ არავინ დაკავშირებიათ. გიორგი ახალკაცი გვერთვებოდა გორიდან. Ocupantebi saocupatsio khastan akhal sagushagoebs aqoben. Rusma samkhedroebma akhali sagushago sofel artsevshi dadges. Gushinki Kaspshits gamochtnen da munitsipalitetis territoriaze egret tsodebuli gatsmenditi samushaoebi chaataris. Antisaokupatsio mozdraobis shefasebit bolo 5 tslis ganmalobashi okupantebi qvelaze metat gaaktivurebulebi stored akhla arian. Mati ganchadebit bolo 1 tvis ganmalobashi shida kartlis svadasva munitsipalitetshi sheragebulma rusma samkhedroebma 3 akhali sagushago punkti moaqves. Bolo ertitvis gamalobashi chven patrulirebisas uko afiksirebt okupantebis zalyan did aktivobas romelits sheleba itkvas rom garkvelzilat uprezidentots sheleba iqos am 5 tsis gamalobashi chven amdeni sagushagos gaxsna ar dagufiksirebia fakti rcheba faktat rom okupantebi zalyan gaaktivrebulebi arian tan imponze rodesats isini realurat martsxdebian ukrainashi mat iseti activoba, picrop saganga șeunda, costum sahel, suplebis fridan, șeunda, urheda, utirana, reagire bas, picrop promes, ola periari, signali, miserom, rusetiș, se zluam za devdes, garupa, ola agresias. Las niște deoligarchizația, dar rogor unde așa strulde se rog aș fi sahniș nu li mothovna. Socialul este amartianul bis centri, specialul angariș sacoc, nește maze de agniș nasrum, cartul iuț ne bismerinții de buni documenti, arpa suhob sar se bulgamut soibs, kerzodare sunt orbo organizația și agniș nevenrum, parlament ismier ori musmeni tu cu emire buni ca un proiecti, eți ne arde geba, maciori sacatul os constituția sa sta, misipir da pir ucrainul versii din gadmutana arastorico. Nino Balanchiva ce gaiți nu socialul și samartlenul bistasc, nas Nino Rogor, Astru Lepstor, meti recomandații dan, ertert hoela ze nișolovan punct, sacartul o scheli supleba, dar am usa zrebebi optara sam taurgo sectoși. Diah Mișan, tu te-ai fi dinare, obspondrie, sa zogadoi, ba și șehotra, sa deți gani hileba, socialul și samartlenul bistentri, smirți, ad momze de buliangari și de oligarchizații, scanul proiectant, dacă au și rebi, șehotra se strebia, logul țara, sam taurgo organizații, profesiul trebis, opoziții, al momentul în lăbida, șehotra, titoul, monetile, tahum de ba, ertu la mezerom, ucrainului, anul proiectului, romelice, ucrainului modelic, anul proiectului, sa romelic, cușin, tant, chita, martul, magund, mame, ore, mosmenita, cvenșem, toași, iar izara, constituțiuri, vina, idan, sa cartolo și iar Chaos are formaluri martori, bizina Ivani Șulida, am ca un proiect să mi-e revișem toa și problema. Vei la moi proba, radgan, isev, are formaluri gavle nebi, hăranași, dar ceva. Asev, trebuie să mesam sector și tahtă bine, nimeni să dăm mult, o devin martor gunstrom, veneții, comisia, ca exam, se scan un proiect, ca în sahidul la ta, șemtcom, asupis, mi-e revișem tom, ca acțiul de să-mi șelo, ba, sahid, când dacă aș fi revit opoziția și ghia, bo, benom, martor ma gunt, ma sa putar interese, mă argoez, ca un proiect, isinia, ca termen, pe la fel, om tait, sunt bizina Ivani Șulida, Anul proiectului gavțele se hvelaze, garda bizina Ivani Șulisa. Irueli s-a comitut o mosmene ceainici în Aiserum, s-a zgodeba mara periari s-o dam, ești ceainici în Sehebz, alin daci care bulți să sit are merta, este procese. De mea ore, s-am suharat, ce-am guax, cam ustile ba, ara ert gzis, rodisat, ce-am zalian ari profesiuli argumente, bi ubrau tu gulebel copiliari, smartul politicului gundis mhridan, am și-am tohoașit, ce-am ara ert hel vajere bdit, am ca un proiect, s-o forma ce ce-am scriticat, ubrau tam criticat zep, asuhi, rogurți se ara ris holme. Mi-a dat nebulivarul, Eurocomisia asta.
და ევროკავშირს მიზნად უბრალოდ ეს აქვს, რომ ჩვენ კონკრეტული სიტუაცია გავითვალისწინოთ, რაც ქვეყანაში გვაქვს, იგივე რეკომენდაციებიც ამას ასახავს მათ შორის, ხო? რეკომენდაცია ჩვენი, როგორც თქვით, არის სისტემური თანადროული რეფორმების განხორციელება, თუმცა თუ ეს კანონი და იქნება ესე ვთქვათ მიღებული და ნახეთ გუშინო მეორე მოსმენით გავიდა, ხო, კენჭი ეყარა, გაიგზავნოს ვენეციის კომისიაში, ალბათ. ყველაზე დიდი პრობლემა ამ პროცესში არის ის, რომ მართლმადიდებელი პარტია 12 პუნქტის შესრულებას შეუდგა, ეს უფრო ფორმალური თვალსაზრისით, რომ მიიღოს კანონი და ჩაიწეროს, რომ მიიღო კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ. სახელწოდებაც კი ზუსტად ასეთი აქვს. არავითარი, ასე ვთქვათ, შესწავლა ადგილობრივი სპეციფიკის, რა განსხვავებაა, ვთქვათ, უკრაინასთან შედარებით საქართველოში და საერთოდ არავითარი ღრმა დისკუსია, რატო დაგვევალა დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება არ ყოფილა. 2022 წლის 5 ოქტომბერს დაინიცირა მართლმა გუნდმა კანონპროექტი დეოლიგარქიზაციის შესახებ და მიუხედავად არაერთი მათ შორის საერთაშორისო მოწოდებისა, მართლმა გუნდმა არ გაითვალისწინა ეს მოწოდებები და იღებს ახლა კანონპროექტს, რომელიც შეეხება ყველას, გარდა ბიძინა ივანიშვილის, და ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ ეს ვერ უზრუნველყოფს 12 პუნქტის შესრულებას და ამას მართლმა გუნდი აკეთებს განზრახ იმისთვის, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღოს. ნინო ბალანჩევაძემ გაგვაცნო არასამთავრობო სექტორის მოსაზრებები დეოლიგარქიზაციის კანონპროექტზე. თანამშრომელთა უკანონო გათავისუფლებით თეაწულოკიანმა იუსტიციის მინისტრობის პერიოდში ბიუჯეტი 312000 ლარით აზარალა. უამრავი გათავისუფლებული ადამიანის სამსახურიდან გაშვება, რომ უკანონო იყო სასამართლოს გადაწყვეტილებებმაც მოგვიანებით დაადასტურა. თუმცა ამას ხელი არ შეუშლია წულუკიანისთვის პოლიტიკური ნიშნით ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლება, ახლა უკვე კულტურის სამინისტროში გაეგზელებინა. 2019-21 წლებში საჯარო მომსახურეთა განთავისუფლების გამო ბიუჯეტიდან 2 მილიონ ლარამდე დაიხარჯა მათ კომპენსაციაში და მათ შორის 400000 ლარზე მეტი დაიხარჯა უკანონოდ განთავისუფლებულ საჯარო მოხალათა შემთხვევაში. ნათელი მაგალითი, რომელიც გვახსენდება, ცხადი არის თეაწულუკიანი, როდესაც უკანონოდ განთავისუფლა სამსახურიდან თანამშრომლები და შემდგომ ეს ფაქტი თავად სასამართლომაც აღიარა, რის შედეგადაც კომპენსაციის გადახდა დაევალა სამინისტროს და 300000 ლარზე მეტი დაიხარჯა ამ მიმართულებით. თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს პრესპიკერი პოლონეთში მომხდარი ინციდენტთან დაკავშირებით საგანგებო განცხადებას ავრცელებს, რომელშიც ნათქვამია, რომ შტატებს ჯერჯერობით არაფერი უნახავს იმის საწინააღმდეგო, რომ აფეთქება პოლონეთში სავარაუდოდ უკრაინის საჰაერო თავდაცვის რაკეტის შედეგია. თუმცა თეთრი სახლი ასევე აღნიშნავს, რომ ამ ტრაგიკულ მოვლენაში პასუხისმგებელი მხარე რუსეთია, რომელმაც უკრაინაში ომი წამოიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლოიდ ოსტინმა ასევე განმარტა, რომ თუ რატომ ეკი ცება პოლონეთში რაკეტების ჩამოვარდნაზე პასუხისგებლობა სწორედ რუსეთს. ჩვენ კვლავ ვიღებთ ინფორმაციას, მაგრამ ხელთ არაფერი გვაქვს, რაც დაუპირისპირდება პრეზიდენტ დუდას აქამდე გამოთქმულ შეფასებას, რომ მომხდარი აფეთქება ყველაზე მეტად სავარაუდოა, რომ გამოიწვია უკრაინულმა საჰაერო თავდაცვის რაკეტამ, რომელიც სამწუხაროდ პოლონეთში ჩამოვარდა. რაც არ უნდა იყოს საბოლოო შედეგი, მსოფლიო მიცის, რომ ამ ინციდენტისთვის პასუხისმგებლობა რუსეთს ეკისრება. რუსეთმა აირჩია, რომ თავს დაესხას უკრაინის სამოქალაქო ინფრასტრუქტურას, ხოლო უკრაინას აქვს უფლება თავი დაიცვას. მე მჭიდრო კომუნიკაცია მაქვს უკრაინულ მხარესთან და ნათელი ხდება, რომ უკრაინას ჭირდება საჰაერო თავდაცვის უკეთესი საშუალებები. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატაში რესპუბლიკურმა პარტიამ მოიპოვა გამარჯობა. მათ 221 მანდატი აქვთ, რაც იმას ნიშნავს, რომ იანვრიდან პალატის თავმჯდომარის პოსტზე ნენსი პელოსის კევინ მაკარტი შეცვლის. ქვეყნის დემოკრატმა პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა მაკარტის უკვე მიულოცა გამარჯობა და განაცხადა, რომ მზად არის წარმომადგენელთა პალატაში რესპუბლიკელებთან ერთად იმუშაოს ამერიკელების საკეთილდღეოდ. ამერიკის შეერთებულ შტატებში შუალედური არჩევნები 8-ნოემბერს ჩატარდა. შედეგად ამერიკა მაირჩიეს კონგრესის წარმომადგენელთა პალატის 495-ვე წევრი, ასევე სენატის 100 მანდატიდან 35 მანდატი. სენატში უმრავლესობა დემოკრატიულმა პარტიამ შეინარჩუნა. დღეს საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრები მაროკოს ნაკრებთან ამხანაგურ მატჩს ჩაატარებს. შეხვედრა არაბეთის გაერთიანებული საამიროების ქალაქ შარჯაში გაიმართება. საქართველოს ეროვნულმა საფეხბურთო ნაკრებმა მაროკოსთან ამხანაგურ მატჩამდე ბოლო ვარჯიში შეხვედრის მასპინძელ არენაზე გამართა. შარჯას სტადიონზე ჩვენმა გუნდმა 21 ფეხბურთელის შემადგენლობით ივარჯიშა. საწვრთნელ პროცესში მონაწილეობა არ მიუღია გიორგი ჩაკვეტაძეს, რომელიც ნაკრებს კლუბში მიღებული ტრამვით შეუერთდა. ფეხბურთელი ამ მიზეზით მაროკოსთან მატჩს გამოტოვებს. ტრამვის გამო ნაკრებთან ერთად ხვიჩა კვარაცხელია საერთოდ არ იმყოფება.
Marukom Soplio, Championatis Twist Emza Deba, Sakartvelos Nakrebi ki sheezdeba, gaagrzelos ertsliani da 11 matchiani zaugebeli seria. Vilisaniolis momzadebulma gundma 9 matchi moigo da 2 pret daasrula. Am când a gurit amasie, ratkmonda, auzilovat, albat, pe urta 6 de ba, tauis camocina, imi s-a șole, bar moi dan zei jos, dar ratkmonda, ce engui de ruce, el down taurut, ratkmonda, camar jubit, magram, tulit amasie, kneba, auzilovat, imi tero, mi se uit ruidom, schonari climatori care moare, ratkmonda, polot amasia, italiana, ahab met, beuri ahab, ce uli claus, amitom, upromna, mă uindomot, cel de a scarga taun taurut. Ratkmonda, pirul e camoza. Chiar am văzut magram picioare bine, chiar am văzut când naira trum, chiar cu tempit s-a naira. Da, peric algat ar mi-ți sfârșit să se vorbim să te vedem când el thamasci spusta cu adevărat cauva că tot picioare bine, mă uit tot cu thamasci. Să informați o gamă și obașa amit vastrulept, tu mțac zelde, ba cioni eteri, de amas șeni șuat regard zelept, strate mebze, da romel stum reptan erta, ta amas ulega, da cemis ceam pune vitavat cu etuia în gamă ciupa. Este cineva Lela Mastavlebeli, romanul Tmakurban Mogul Argat Gajic, nu, este aici sada literatura Mastavlebeli, Lela Kotorashvili, da, vi s-a obrept, ucle, s-a scolo, teme de bau, șeptam, nimer te baș. Da, li s-a interesat Teri Golul de Bam, tot acolo. S-a interesat Teri Zalian Maledajic Beba, ce nici uat gândim de nimet samši și mogir te bat, am planeptan, da, stumreptan, ertat, s-a informat ce eu gamușu, că i-am itas rulebuli, ertmanet, ahali am debit, ucle, sam sa ace, șeptam, pitit rulebuli.